გაგვიმორჩა. მართლა მაგარია, რო ვარ? ვერ გავიგე. არა, ეს ღვინო თავის გემოზე წაიყვან და თუ გნებოდ შემიძლია ცალკე დაგისხათ ისე. ცივი ღვინო ჩავსვი. კი. რო ფერი შეეცვალა, რო დაგვენახა. ეს არის აბსოლუტურად ნატურალური, არანაირი რაღაცა შემღებავი რაღაცა ქიმია არ არის დამატებული. თვითონ შეიცვალა ფერი. კი. ამაში ეხლა რო ჩვენ ტუტე ჩავასხათ რამე ნებისმიერი სახის ტუტე, გახდება ისევ მელნისფერი, დაახლოებით ამ ფერს დადგება. კიდება შენ და მე არ მინდა, აბა ცოტა აი დამისხი ნატურალური რა. კი ბატონო. არ ეხლა ამას როგორ რაღაცა იცი, ვერაფერს ვერ შეადებ, ღვინის გემოა. თან ისა, რა ქვია, ვარდის გემო, რა ვიცი, იცი გემოები წამოიღო აი, ეგ იმიტომ რომ ღვინოთი გავაზავეთ ეხლა. მან რო იყოს მაგალითად ლიმონი, მაინც ფერს შეიცვლი და უბრალოდ ტრადიციული, ასე რომ ვთქვათ, როგორც ანუ ეს ბევრ ბარში დალევთ. კოქტეილების დასამზადებელი. კი. ინტერაქცია ხდება ხოლმე მომხმარებელთან ერთად, ანუ რომ მომხმარებელთან რო გადის მაგალითად ცალკე ესე ჯინი დასხმული ჭიქაში და ცალკე რომ მიდის ვთქვათ მეორე სითხე და თავისით რო ურევს და მის თვალწინ რო იცვლის ფერს, ეს რაღაც უფრო ხიბლავს ამ მომხმარებელს და ხიბლავს კი არა, მეც მოვიხიბლე. აი, რანაირი.